საქართველოს მთავარი პროკურორი თანამდებობა სტოვებს. განცხადება გადადგომის შესახებ არჩეკბილაშვილმა საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა. თანამდებობას ის 17 ნოემბერს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის ინაუგურაციის შემდეგ დატოვებს. ამბობს, რომ მისიამ გადაწყვეტილების მიზეზი მომავალ პრემიერთან რაიმე სახის უთანხმოება არ ყოფილა. თუმცა აღნიშნა, რომ პრიორიტეტებთან, გამოწვევებთან და სამართალდამცავ სფეროში გასატარებელ რეფორმებთან დაკავშირებით მისი და ღარიბაშვილის შეხედულებები არ ემთხვევა. მთავარი პროკურორის პოსტიდან წასვლის შემდეგ ბილაშვილი სხვა რომელიმე პოლიტიკურ თანამდებობაზე მუშაობის გაგრძელებას გამორიცხავს და ამბობს, რომ საქმიანობას ბიძინიევანიშვილის მსგავსად სამოქალაქო სექტორში გააგრძელებს. მე მინდა გავაკეთო განცხადება საქართველოს მთავარი პროკურორის თანამდებობიდან ჩემი გადადგომის შესახებ. ყველას გაუჩნდება კითხვა, რატომ მივდივარ. წინდაწინვე მინდა ვთქვა, რომ არავითარი უთანხმოება ჩემსა და მომავალ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს შორის არ არსებობს. ჩვენ ერთმანეთის გვერდით მოგვიწია მუშაობა გასული ერთი წლის განმავლობაში და ჩვენ შორის ღირსეული კოლეგიური ურთიერთობა ჩამოყალიბდა. ჩვენს კოლეგებთან ერთად არაერთი დღე და ღამე გაგვიტარებია ერთად დანაშაულთან ბრძოლაზე ფიქრში და შემიძლია ვთქვა, რომ ირაკლი ღირსებითა და წესიერებით სავსე ადამიანია. ფიქრობ, რომ თანამდებობაზე ჩემი მოსვლა მოხდა ნაადრევად, რადგან წინა რეჟიმს, რომ მართლმსაჯულების კარი არ ამოეგბანა, არც პოლიტიკისაკენ და არც თანამდებობისაკენ გამხედავი არ ვიყავი ყოველ შემთხვევაში 41 წლის ასაკში, როგორც ეს ჩემს სინამდვილეში მოხდა. თანამდებობაზე ყოფნა უდაოს პრესტიჟია, თუმცა იგი ჩემთვის ღირებულებას არ წარმოადგენს. მას შემდეგ, რაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკიდან წასვლა და სამოქალაქო სექტორში გადასვლა გადაწყვიტა, არაერთხელ მისაუბრია მასთან იმის შესახებ, რომ ჩემი საადვოკატო და საპროკურორო გამოცდილებით, ჩემი ცოდნითა და ადამიანებთან დაგროვილი ურთიერთობების გამოყენებით, მასთან ერთად მეც დამეტოვებინა თანამდებობა, მეც გადამსულიყავი სამოქალაქო სექტორში და მხარში ამოუდგომოდი აწ უკვე საზოგადო მოღვაწე ბიძინა ივანიშვილს. მე იმ ადამიანთა შორის ვარ, ვისაც პრემიერის გადაწყვეტილება პოსტის დატოვების შესახებ საუკეთესოდ მიაჩნია. ყოფილი ხელისუფლების პირველი სისხლიანი სპექტაკლი ასიაფასებს 6 წლის შემდეგ 7 ნოემბერს განვითარებულ მოვლენებს პარლამენტის თავდაცვისა და უშრეების კომიტეტის თავმჯდომარე. ირაკლი სესიაშვილი მიიჩნევს, რომ ამ გადმოსახედიდან პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის სინანული არაფრის მომტანი არ არის და დაგვიანებულია, რადგან აქციის დარბევისას უამრავი ადამიანი დასახიჭდა და დაინვალიდა. 2007 წლის 7 ნოემბრის საქმის გამოძიებას კი ახალი ხელისუფლების პრესტიჟის საკითხად მიიჩნევს. სესიაშვილი აცხადებს, რომ მომხდარი აუცილებლად უნდა გამოიძიონ. საპარლამენტო უმცირესობის წევრის გიორგი ბარამიძისთვის კი 7 ნოემბერი სერიოზული გაკვეთილი აღმოჩნდა. მისი თქმით, 2007 წელს ხელისუფლებამ ნაჩქარევი და გაუმართლებელი გადაწყვეტილება მიიღო. აქციის დარბევა მიუღებელი ფორმით მოხდა. პარამიზის განცხადებით, ყოფილი ხელისუფლების ლიდერები სრულად იზიარებენ იმ პასუხისმგებლობას, რაც ამ მოვლენების შემდეგ დაეკისრათ. ეს უკვე ძალიან სამწუხარო ფაქტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ჩვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებს გვაქვს ამაზე პასუხისმგებლობა. Ჩვენ შეგვიძლია ველაპარაკოთ, რომ ის იყო ძალიან ბევრი არასწორი უკანონო კანონსაწინააღმდეგო ქმედება, რაზეც ხელისუფლებას უნდა ემუქნება, მაგრამ მთლიანობაში გამოვიდა ისე, რომ ეს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიისთვის სასარგებლო და კარგი ფურცელი არ იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. 7 ნოემბერი იყო წინა ხელისუფლების პირველი სისხლიანი სპექტაკლი. პირველად გაუგესმათ სისხლს გემო. აი ამ ძალადობრივი აქტით და შემდგომ სამწუხაროდ ამას მოყვა სხვა აქციების დარბევა და საბოლოო ჯამში მივაღწია 26 მაისამდე. ჩვენთვის ერთგვარი პრესტიჟის საკითხია, რომ 7 ნოემბერი 26 მაისი და ყველა ის ძალადობრივი აქტი იქნას გამოძიებული. რაც არ უნდა ვინმე შეჭვი გაუჩნდეს, რომ ხომ არ არის ეს პოლიტიკური დევნა, რამ ამაზე მაგ ძალიან მარტივი პასუხი. 9 წლის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება 100% მართავდა ქვეყანას, შესაბამისად პასუხისგებელი იმ დანაშაულებზე უნდა იყოს ლიდერები და ის პირები, რომელთაც უშუალოდ ჩაიგდნენ ეს დანაშაული.
Cu axov 7 noiembrie am სახელწოდების აქცია გაიმართა ქუთაისში მერიის წინ შეკრებილმა სხვადასხვა პროფესიის ადამიანებმა 2007 წლის 7 ნოემბრის მოვლენები გაიხსენეს და ხელისუფლებას ამ ფაქტის დროული გამოძიებისკენ მოუწოდეს. აქციის მონაწილეების განცხადებით უნდა დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, რომელსაც 2007 წლის 7 ნოემბერს მშვიდობიანი აქციის დაშლაში მიუძღვის ბრალი. Pe vară, 7 noiembrie, acții smonațile, 6 წლის წინ მოხდა ara ადამიანური დარბევა. Მშვიდობიანი აქციის თბილისში, და მაშინ იმ დროს უკვე ქუთაისში ვიყავი, 7 ნოემბერს თბილისში, როცა გავიგეთ, ჩვენ გამოხატავდით პროტესტს ქუთაისში და ადგილობრივი ნაციონალური ბანდის, ეგრეთ წოდების ზონდერების მიერ ქუთაისში იქნა დარბეული ეს აქცია. Ვინც ამ აქციას ხელმძღვანელობა გაუწია ქუთაისში, ისინი დღესაც საგრებულოში არიან. მოუწოდებთ ახალ ხელისუფლებას, სადაც დაიწყოს გამოძიება და შესავლილი იქნას თუ ვინ დაგეგმა და განახორციელა დადგენილი იყვნენ ის ადამიანები, ვინც ყველაზე მეტი სასტიკად უსწორდებოდნენ პროტესტანტებს, დადგენილი იყვნენ ის ადამიანები, ვინც შეიჭრნენ შემდეგ იმედის ტელევიზიაში და არბიენ და ხელყვნენ თავისუფალი სიტყვის, თავისუფალი სიტყვა და საერთოდ დემოკრატია. Საქართველოს მთავრობის შერბილებული ტონის მიუხედავად რუსეთის პოზიცია უცვლელია. ჟენევის მოლაპარაკებებს ნაციონალური მოძრაობის წევრი გოგა გაბაშვილი გამოეხმაურა. გაბაშვილის განცხადებით მთავრობა პრინციპული პოლიტიკური პოზიცია უნდა შეინარჩუნოს, რადგან რუსეთის სტრატეგიას კვლავ საქართველოს დაზუსტება წარმოადგენს. ნაციონალური მოძრაობის წევრი მოლაპარაკებებისთვის ჟენევის ფორმატი შენარჩუნებას მიზან შეწონილად მიიჩნევს. რამდენიც არ უნდა შეეცადოს საქართველოს მთავრობა ტონის შეცვლით, დარბილებით, პირდაპირ მრიქნელობით, რუსეთისთვის დიდი მეზობლის სახელით რაღაცა შეცვალოს რუსეთის პოზიციაში. რუსეთს აქვს თავისი სტრატეგია, ეს სტრატეგია გულისხმობს საქართველოს დასუსტებას, ეს გულისხმობს საქართველოს სახელმწიფოებრივი საფუძვლის გამოცვლას. საქართველოს მთავრობას მოჰქონდეს პრინციპული პოზიცია, უნდა თავისი ინტერესები დაიცვას და შიდა პოლიტიკურ ბრძოლას არ უნდა გადააყოლოს თავის პრინციპული პოზიცია. Ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილში წლის ბოლომდე დანაკლისი 1 მილიარდ ლარს მიაღწევს. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა. ზურაბ ჯაფარიძის მტკიცებით ამ დროისათვის შემოსავლების ნაწილში 500 მილიონ ლარზე მეტი დანაკლისი უკვე ფიქსირდება. მთავარი მიზეზი კი ეკონომიკური აქტივობის შენელება და მთავრობის გაურკვეველი ეკონომიკური პოლიტიკაა. Ერთი ინტერესანტი ფაქტი არის დანიშნოს, რომ ჩვენ ევროპულ ცხოვრების დონეს, ესე ვთქვათ, ევროპულ ჯანდაცვის დონეს, ევროპულ განათლების დონეს და შემდეგ დაფინანსების ფასადით შევძლებთ, რომ მივახცევთ დაახლოებით 2 საუკუნის შემდეგ, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკა დღეს არის პრაქტიკულად გაჩერებული და ჩვენ ძალიან ელავისდებით. საპრივატიზაციო ვალდებულებების შეუსრულებლობა გარემოზე უარყოფითი ზემოქმედება და კულტურული ძეგლის ხელყოფა. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა მსასტუმრო ვერეპალაში ახალი კვლევის პრეზენტაცია გამართა. დასკვნის მიხედვით ორგანიზაცია ოქროს მომპოვებულ კომპანიას სხვადასხვა სახის დარღვევებში ადანაშაულებს. მადნეულის გარდა მწვანე ალტერნატივა სახელმწიფო უწყებების ბრალეულობაზე საუბრობს. დევესამთან ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ წინა ხელისუფლების პირობებში კომპანიის მიმართ საკმაოდ ლოიალური და კეთილგანწყობილი პოზიცია ფიქსირდებოდა, რაც ნინო გუჯარიანის განმარტებით კორუფციის არსებობის ეჭვის საფუძველია. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა კულტურის სამინისტრო საყდრისის მაღაროსთვის კულტურული ძეგლის სტატუსის მოხსნისათვის სასამართლოში უჩივის. მადნეულის არც ნებართვები, არც ლიცენზიები დღემდე კომპლექსური შემოწმება არ არის ჩატარებული, მიუხედავად იმისა, რომ საწარმო რამდენჯერმე დაჯარიმებული იქნა გარემოს იმყოფებული ზიანისთვის. აფხაზეთის მთავრობის ეკონომიკის, ფინანსთა მინისტრები და დევნილთა დეპარტამენტის ხელმძღვანელი დღეს ზუგდიდში იმყოფებიან. მთავრობის წარმომადგენლები სხვადასხვა კომპაქტურ ჩასახლებაში დევნილებს შეხვდნენ და ზუგდიდში თაბუკაშვილის ქუჩაზე მშენებარე დევნილთა ჩასახლება მოინახულეს. დევნილთა კორპუსების მშენებლობა 2014 წლის სექტემბერში დასრულდება და ახალ საცხოვრის 256 დევნილი ოჯახი მიიღებს. პროექტს გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აფინანსებს. ორგანიზაციამ დევნილთა ბინების მშენებლობისათვის 10 მილიონი ლარი გამოყო. ეს არის ღონისძიება, რომელიც გვავალდებულებს ჩვენ აფხაზეთის მთავრობას ვიყოთ აქტიურად დევნილებთან კავშირში, ვიყოთ თუნდაც იმიტომ, რომ მათი რეალური პრობლემები შევისწავლოთ, მივაწოდოთ ცენტრალურ ხელისუფლებას და ვიყოთ ამაში აქტუალურად ჩართულები. რაც შეეხება თვითონ ამ კომპლექს, ამ შენებობას, მთლიანად დევნილებთან დამოკიდებულებას, გეტყვით, რომ ეს მისასალმებელია. ცენტრალური ხელისუფლება, ფედერალური ხელისუფლება ნამდვილად აკეთებს იმ დიდ საქმეს, რომელსაც მათი შესაძლებლობიდან გამომდინარე მაქსიმუმი ჰქვია. აქ ძირითადად ახლა დასაქმებულია 45-50 ჩვენი დევნილი, სადაც ისინი თვითონ იღებენ მონაწილეობას ამ შენებლობის პროცესში. შესაბამისად ჩვენ ამას მივესალმებით, ეს არის ძალიან სასიამოვნო ფაქტი, სადაც თვითონ დევნილი იშენებს თავის საკუთარ სახლს.
რობკავშირებში შრომის კანონმდებლობის რეფორმირების საკითხზე კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე შრომის კოდექსში ცვლილებების კანონპროექტი განიხილეს. მთავარი საკითხი ქალთა შრომითი უფლებების გაუმჯობესება შეეხებოდა. ამასთან კონფერენციაზე 2014 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში პროფესიული განათლების განვითარებისთვის საჭირო დაფინანსება და უზრუნველყოფაზეც იმსჩელეს. ამ თემაზე კანონპროექტი მზადების პროცესშია. საკითხის პარლამენტში განხილვა კი წლის ბოლოსთვის იგეგმება. Საჭიროება გამომდინარეობს იქედან, რომ დღეს კანონპროექტი არ არის დაცული, ამას მიმიჩნევთ ჩვენ და ეს არის ზოგადად საზოგადოების დაკვეთა. ამიტომ ვმუშაობთ ამ საკითხებზე, მაგალითად ქალბატონთა მიმართებაში მათი შვებულების, მიზნების, დამატებითი დასვენების დღეების თუ დამატებითი დასვენების საათების და ესე შემდეგ სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, რაც განაპირობებს საბოლოოდ შედეგი უნდა მივიღოთ ის, რომ ქალთა შრომითი უფლებები გაუმჯობესდება. შემუშავეთ ჩვენი დამატებითი მოთხოვნები, რაც აუცილებელია რომ შეტანილ იქნას შრომით კოდექსში, რომელიც ეხება პროფესიული კოლეჯების მასწავლებელთა შვებულების ანაზღაურება. საბერძნეთის პოლიცია ტელერადიო კომპანია ERT-ს შენობაში შეიჭრა და იქიდან ყოფილი თანამშრომლების გამოძევება დაიწყო. ინციდენტი გუშინ გვიან ღამით მოხდა. არსებული ცნობებით პოლიციასა და ჟურნალისტებს შორის ფიზიკურ დაპირისპირებასაც ჰქონდა ადგილი. არიან დაშავებულები სპეცრაზმა, რომელმაც შენობაში შეჭრა ძალის გამოყენებით მოახერხა ცრემსადენი გაზი გამოიყენა. როგორც ცნობილია, მთავრობამ ტელერადიო კომპანიის დახურვის გადაწყვეტილება რამდენიმე თვის წინ მიიღო, რის შემდეგაც სამსახურის გარეშე 2600 ადამიანი დარჩა, თუმცა ჟურნალისტები ამის მიუხედავად მაინც აგრძელებდნენ მუშაობას. ბავშვი ვაჭრობის ფაქტი სტამბულის აეროპორტში უცხოური მედიის ცნობით შემთხვევა თურქეთის ერთ-ერთ უდიდეს ქალაქში ცოტა ხნის წინ მოხდა. როგორც ცნობილია, თურქმენმა ქალბატონმა 4 თვის შვილი გერმანიის მოქალაქეს 360 ევროდ მიყიდა. მათ ერთმანეთი ინტერნეტით გაიცნეს და დეტალებზე მოილაპარაკეს. როგორც აეროპორტის კამერებით გადაღებული მასალიდან ირკვევა, ბავშვის დედამ შვილი აეროპორტის საპირფარეშოში დატოვა. ფულის აღების შემდეგ კი გერმანიის მოქალაქეს მისი ადგილსამყოფელი გაუმხილა. შემთხვევა თურქმა სამართალდამცველებმა გახსნეს, ბავშვით მოვაჭრეს დედა დაპატიმრებულია, გერმანიის მოქალაქე კი დაჯარიმდა. Palestinii scopili liderii și s-ați luat radioactivuri nivtiereba poloniumit moțamles, ești dascuna șveițarele mei experte, mă gândam ocăcnesc. A văd copopiz istoria și țăria romia si pe arafati ori atas otrțel s insultit garda i solat umța mi și s-ați luat moțamles în dacă și rebit uam rau vara udi gaurțel da. Ca s-ul țel s-mi si cedri se excumația ți mohta șveițarele echime bis dascuna și agniș nu dierom arafati scheul și didira odenovit radioactivuri nivtiereba a moceneri. Am informații zgaurțele bistana pe palestinul ma politico se ma mati lideri smoțamla și israeli da adana șaules. Isinia versii zgamodzie basit hoven. დამასკოში მომხდარი აფეთქების შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა. ინციდენტი ქვეყნის სამხედრო დაზვერვის ოფისთან მოხდა. არსებული ინფორმაციით, აფეთქების შედეგად სხვადასხვა სახის დაზიანება 50-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო. ასაფეთქებელი მოწყობილობა მანქანაში იყო ჩამონტაჟებული და ხალხ მრავალ ადგილას ამოქმედა. სირიის ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციის მტკიცებით გარდაცვლილთა შორის დაზვერვის სამსახურის მაღალ ჩინოსნებიც არიან. ვენესუელის ყოფილი პრეზიდენტის პატივსაცემად ბოლივიის დედაქალაქში უგო ჩავესის მონუმენტი აღმართეს. 3-მეტრიანი ძეგლი ლაპასის ცენტრში დადგეს. ოფიციალურ გახსნის ცერემონიას ბოლივიის პრეზიდენტი და მთავრობის წევრებიც ესწრებოდნენ. ორალესმა სიტყვით გამოსვლისას ჩავესი მის ძმად მოიხსენია. ვენესუელის პრეზიდენტი უგო ჩავესი 2013 წლის 5 მარტს 58 წლის ასაკში გარდაიცვალა. ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში მორიგი გამარჯვება მოიპოვა ზაზა ფაჩულიას მილუოლკი ბაქსმა, რომელმაც კლივლენდ კავალიერს უმასპინძლდა და დაძაბულ ბრძოლაში 100-104 დაამარცხა. ქართველი ცენტრ ფორვარდი მოედანზე თანაგუნდელთაგან საუკეთესო იყო და სამმა დუბლამდე მცირედი დააკლდა. ფაჩულიას ანგარიშზე 14 ქულა 9 მოხსნა და 7 შედეგიანი გადაცემა. შემდეგ მატჩში მილუოლკი ბაქსი საკუთარ მოედანზე დალას მავერიქსის წინააღმდეგ გამართავს. სოფლიო ბირჟებზე ნავთობის ფასი კლებას განაგრძობს, იმის მიუხედავად, რომ შეერთებულ შტატებში ნავთობის მარაგების შესახებ მონაცემი პროგნოზზე დაბალი აღმოჩნდა. ამ ფაქტს ბირჟების მონაწილეების მხრიდან განსაკუთრებული რეაგირება არ მოჰყოლია. ამერიკული ნავთობის ფასი კვლავ მოძრაობს 94 ნიშნულის გარშემო, ხოლო ევროპული ბრენტის ტიპის ნავთობი 106-105 ნიშნულებს შორის მოძრაობს. ამ ეტაპზე ფასების მატების რეალური მიზეზი ჯერჯერობით არ არსებობს. ერთადერთი მიზეზი, რომელმაც შეიძლება მისი ზრდა განაპირობოს, არის ნავთობმომპოვებელი ქვეყნების გადაწყვეტილება ნავთობის მოპოვების შემცირებასთან დაკავშირებით, რაც ყოველთვის არის დაკავშირებული სერიოზულ პრობლემებთან. ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე ერთი თვეა მიდის მოლაპარაკებები, თუმცა ყველა სჭირდება ფული და არავის უნდა მოპოვების კვოტის შემცირება. ადმირალ მარკეცის მონაცემებით, დღეს დოლართან მიმართებაში წამყვანი ვალუტები და ძირფასი ლითონების ფასები შემდეგნაირად გამოიყურება. ფასმა მოიმატა ვერცხლზე 0.37%, ფასმა კი დაიკლო ავსტრალიურ დოლარზე 0.59%.
Eurospasi dolartan mimartebashi utsvlelia. Tsqulze kulavitardeba pleti, romlis azgrobia 1.355 miatasedi da 1.354 miatasedi nishnulebi. Amjamad vaqiroba mimdinareobs am nishnuleb shoris. Japonuri ienis pasi dolartan mimartebashi utsvlelia. Erti qvira tsqvili gadasulia pletor mozdraobashi, romlis kveda sazgvaria 98.15 miatasedi nishnuli, kholo zeda sazgvaria 98.85 miatasedi nishnuli. Amjamad vaqiroba mimdinareobs am nishnuleb shoris. Dreondel vaqrobisas okrospasi utsvlelia da unciaze shiadgens 1318 dollars.